Ოჯახის წევრებმა ამდრომდე არიციან ქურდობისთვის დაპატიმრებული გორის რაიონის სოფელ არბოს მცხოვრები ბაატა კაპანაძის ადგილსამყოფელი. ოჯახის წევრების თქმით, კაპანაძე ღამის 12 საათზე მეგობრის სახლიდან გამოვიდა. იგი სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა მანქანაში ჩასვეს. ოჯახმა ამბიდან მეორე დღეს შეიტყო, რომ იგი დაკავებულია და გუგუტეშვილების საქონლის ქურდობაში ედება ბრალი. არბოში დაკარგული საქონლის შესახებ ადგილობრივებმა არაფერი იციან. ისინი ამბობენ, რომ გუგუტეშვილების ოჯახში პირუტყვი არ დაუკარგავთ. იყო ამ ბავშვის მიმართ შემოთავაზება, რომ პოლიცია იბარებდა და გეუბნაოდა, რომ თუ რამე დაიკარგოს ითანამშრომლე, მაგრამ ეს არ იყო ისეთი ბავშვი. რაც თავდებით გამოვიდა, მის მერე იმაშრებოდა, ერიდებოდა, ყველანაირ სახლიდან გასვლასაც კი ერიდებოდა. ეს დაახლოებით ეგრე 11-ის ნახევრიდან 12 საათამდე ეზოთში ვიყავი ჩამოსული და დასაძინებლად თავდიოდი და აი ამ მომენტისთვის უკვე აივანზე რო ავედი, იქვე ახლოდან იქ მაღაზია ჩვენ გვერდზე და იქ მომესმა იქიდან წამოსული იყო ეთყობა უკვე ეს ბავშვი. ამისი ხმა რო დალევა აღარ მინდოდა უკვე რა და სახლში მივდივარო და ეხლა ვის დაელაპარაკა იქ და როგორ დაელაპარაკა ვერ გეტყვით. ბატონოს ეხლა ვერ ნახავთ ქალბატონო, მაგრამ ის ჩვენება შეუტახდები ხელმძღვანელობას და გეტყვით. რა შეიძლება? გამომწევენ უფროსი შეგვახვედრა.